მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის არხი mycrazyhands. დღეს მინდა დაგელაპარაკოთ დიპებზე. ვიცი, დასახელება არის ახალი, მაგრამ თქვენ იცით ეგ რა არის. ეხლა ვერ აღიხსნით. მაგალითად, როცა შევდივართ სათევზაო მაღაზიაში, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ სხვადასხვა, ესე თქვა, სათევზაო სუნამოები, რაღაც არომატიზატორები თევზაობისთვის. აი მე მაგალითად ბოლოჯერ ნადარბაზოვის ტბაზე როცა ვიყავი, ხმარობდი აი ამ არომატიზატორს. ღირდა სამილარი, სხვათაშორის თავისი ეფექტი ქონდა, ტკბილი გემო არის მარწყვის. მაგრამ თითქმის ერთ თევზაობაში დამიმთავრდა და ყოველ იმაზე სამ-სამილარი მისცე, ნუ ცოტა ისე თქვა ძვირია. ამიტომ მე გადავწყვიტე გამეკეთებინა ჩემთვის ჩემი ხელით თავისი დიპი. ანუ დიპი რას ნიშნავს? უბრალოდ რო გიხსნათ, ეგ არის სითხე ან გელი, რომელიც შეიცავს სხვადასხვა არომატს. ამიტომ დღეს მე ვიყიდე გლიცერინი. გლიცერინი ძირითადად მაგას ხმარობენ კოსმეტიკაში. ეგ არის ეგეთი, ნუ აი თითქმის თხელი არ არის, მაგრამ არც თხელი, ეგეთი სითხეა. ღირს 70 თეთრი არის 25 გრამიანი. დაგჭირდება ერთი პატარა ეგეთი ნიორი. დაგჭირდება მაგის სახელი დამავიწყლა დანა. მაგრამ მეგობრებო, ამაში თუ გავაკეთებთ, მე ძნელი იქნება რომ ჩადოთ სატყუარა, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ხო? როგორც ხედავთ, ცოტა ისა აქ პატარა თავი და ძნელი იქნება რომ ბოლომდე ჩაყოთ და მე დავითრია ეგეთი, უფრო დიდია და თავარია არ ქონდეს არანაირი ზედმეტის სუნი და იყო მშრალი. მგონი არა აქვს სუნი. ესე იგი, რა გჭირდება? თუ პირველ რიგში ვიღებთ ჩვენ ნიორს, ესე და ნელ-ნელა უნდა დავაჭიროთ. ესე უკვე გამოდის, არ მინდა დავკარგო არც ერთი წვეთი. უკვე ჩადის, ნელა ვაკეთებ, იმიტომ რომ არ მინდა რომ გაასხას. ჯერ გამოვიდეს წვენი და მერე უკვე ერთი ცალი ეყოფა ნიორს გაისუნიათ. ო, ხოშიანი. და ახლა რაც რჩება, ნელ-ნელა დანით, პატარა დანით, ესე ჩაუშვათ ჩვენ სხვა ბანკაში. ესე აკაც როგორც ხედავთ, არაფერი არ დარჩა. всё. აი აქ ცოტა აქენ ცოტა სამოვიხედავთ. აი ესე. შემდეგი მომენტი, მეგობრებო, იქნება ის, რომ უნდა ჩავასხა ჩვენი გლიცერინი აი ამაში. ეგაც ადვილია. როგორც ხედავ, თლა თხელი არ არის. აი ესე 25 გრამი ჩავასხით. всё. და უკეტავთ ამას. ამის ხმარება შეგვიძლია დავიწყოთ ერთი კვირის მერე. აურიოთ. წყალი არ გან, ნუ არ გადმოდის, всё кайა. რაზე ერთი კვირის მერე, იმიტომ რომ უფრო кай სუნი რომ კონდეს და მეგობრებო, შეიძლება გაგიჩნდათ ეგეთი კითხვა. რაზე არის ხმარე სპირტი? კი, სპირტი იცით როგორ არის? ეხლა რო ჩამეს 25 გრამი სპირტი, იქნებოდა კი უფრო მძაფრი სუნი ეგრევე გაივრცელებოდა წყალში, მაგრამ გლიცერინს აქვს აი ეგეთი მომენტი, რომ წყალში რომ ხდება, ნელ-ნელა იშლება და ამით უფრო დიდი ხანი გავრცელებს სუნს, ანუ ის ჩვენი სატყუარო და ამით არის უფრო კაი. საერთოდ თუ აკეთებ თვითონ რაღაც არომატებს, არომატიზატორებს,
იხმარებ გლიცერინი მარტო თბილ ანუ ცხელ სეზონებში ანუ და როცა არის მაგალითად უკვე ოქტომბერი, ნოემბერი და ასე შემდეგ ცივი თვეები უკვე იხმარეთ სპირტი. Так, а ესე. Всё. აი იქნება ჩემი არომატიზატორი ეგეთი. იმიტომ ვიმეორებ ყოველ იმაზე რომ დახარჯო 3 ლარი, ნუ ცოტა ძვირია. ამიტომ აი იყო, რა ციყო მეგობრებო, იმედია თქვენთვის რამე ახალი იყო, საინტერესო. Добром ту. Гектор сурвили да. შესაძლებელია გააკეთე დადე და კონდეს რა. ძალიან იაფია, დამიჯდა მაგალითად ნუ 70 თეთრი და 1 ის სალინ გაჭმე გამოჭმე ლარი, მაგრამ უფრო ბევრია ვიდრე აქ. აქ იყო ახლა გეტყვით სადღაც ალბათ სადღაც 10 გრამი არცა. იმიტომ რომ ძალიან მალე დამემთავრდა. ამაზე всё, მეგობრებო. შემდეგში ამას ვიხმარ უკვე კაკრას აგვისტო მოდის ცხელი თვე არის და კაკრას გამომადგება ჩემი ეგეთი ნივრის არომატიზატორი. საერთოდ ნიორი უყარს საზანს და კობრს, მაგიტომაც აი გადავწყვიტე გამიკეთებინა. კარგით, მეგობრებო. იყავით უფრო აქტიური, თქვენი აქტიურობა ძალიან მიყვარს. და ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე. კარგად.